სალამი. გამარჯობათ. მშვიდობიანი შაბათი. მოგონებების სიყვარულის წარსულზე, სათნოების მომავალზე დიდება უფალს. მშვიდობიან დღეს გისურვებთ მეგობრებო, დიდება უფალს. შეგვეწიოს უფალი მამა ძე სული წმინდა. დიდ შაბათს გილოცავთ. ქალაქში მაქვს საშუალება ჩამოსვლის. მამა ჩემთან ყავს დამტოვებელი. შაბათი დღეა დღეს. ქალაქს გათვალიერებიეთ, გავიაროთ ჩვენ მომტირალე ქალაქში. მიტოვებულ უღმერთო ქვეყანაში, სადაც აღარ არის აღარც ენა, აღარც მამული, არც სარწმუნოება, ყველა გათითოკაცებულია. ჩვენი ვაჟა-ფშაველი. ყველა განამარტოვა ფულმა, ყველა განამარტოვა ეშმაკმა. დავდივარ ჩვენ მამულში, ჩვენ ქვეყანაში სტუმრებივით. სტუმრები დადიან პატრონებივით. ვითომ ჩვენია და ჩვენი არაფერი არ არის. ჩვენი მიწა, ჩვენი წიაღისეული, ჩვენი სიმდიდრეები. ყველაფერი მიბარებული აქვს ეშმაკს, დიდი ხანია. ყველა ჩვენი წიაღისეული, ყველა ჩვენი სიმდიდრე. ოქრო, რკინა, ჭიათურა. ჭიათურის გარდა რამდენი ოქრო გადის, რამდენი მილიონების და მილიარდების. სხვა ქვეყნები ჩვენ დენზე ფულშოულობენ. სხვა ქვეყნები ჩვენ მიწა-წყალში ფულშოულობენ, ჩვენ ჭამთ ერთმანეთს. ამ კუდიანი გამომცემლობების გადამკიდე, ისინი ფულზე გაყიდულების სამწუხაროდ იციან, ცოდვას რო ჩადიან და მაინც ჩადიან. ყველა დღეს მას სულ წახდენილი. 99 კაცი 100-დან მიყიდულია ეშმაკს. გაგიმარჯოს ამია. რიონო იქნება ისე ადიდო წალეკო, ყველა სიბინძურე ჩვენი ქვეყნიდან რაც არის. ყველა ჩვენი სიბინძურე წალეკო იქნება. ისე დამძიმდა ქვეყანა, წვიმა აღარ ცილდება ჩვენ კურჩაულ მიწას. როგორი ძლიერი წვიმა არის. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მომეცა საშუალება ჩამოვედი ქალაქში. უბედურად წვიმს, ვერც ჩარეცხა, კიდე ნაგავიდა ქვეყანა. ისე არის ყველაფერი გათახსირებული და გაჩათლახებული და გათითოკაცავებული, ვერ ჩარეცხა, ამის ანაზაფხული არ მახსოვს მე საქართველოში. ასეთი წვიმები რო იყოს, მაგრამ დამძიმდა ცოდვებითა ნაგავით ქვეყანა და აბა რა იქნება. ზაბოჟნიკი და პარტნოი ყველა გახდა ბლატნოიე, მაგ დღეში ვარ ზუსტად. მეტი ჩრებით აივსო ქვეყანა, არამზადებით. ფულის გული და ყველაფერზე რო აწერენ ხელს. აფთიაქები სასადილოებზე უფრო მეტი გახდა ქვეყანაში. საჭმელებს დაბალზამირებულ საჭმელებს ყიდიან, დიდხანს რო გაყიდონ, რო არ გაფუჭდეს. იმას მერე ჩვენ გვაჭმევენ. ხო და გარდაცვალებული აღარ იხსნება, მიწა აღარ ღებულობს. მიწა აღარ ღებულობს მკვდარს. იმიტომ რომ ცოცხლად გვაბალზამირებენ ხალხო, ეს ძაღლი შვილები. იმიტომ რომ კერძო საკუთრება ეშმაკის არის. იყო, ქონდა საერთო. ყველაფერი ქონდა. კარგად. ყველაფერი ქონდა, კერძოს გარდა, ყველაფერი საერთო იყო. 13 ხელფასი, დასვენება, ექიმი, ყველაფერი უფასო ქონდა. არა, ვერ შეიშენ ჩვენმა მამებმა. მიგვყიდეს ეშმაკს, გაუდგენ სტალინს. საწყალი ერთ ფეხსაცმელში წავიდა იმ ქვეყნა, იმიტომ რომ ადამიანი უყვარდა. ადამიანი უყვარდა. მისიერი უყვარდა, კი არა, რა დაიწყე ნელა-ნელა გამოდება სტალინის სურათების. დიდება უფას. ნუ სამწუხაროდ ხდება, რატომღაც არ ვიცი, ეტყობა წვიმარუარი რაღაცა ხდება. ჩარჩი. გაჩარჩებული საქართველო, გავაჭერებული, გაცხოველებული. ქალი კაცი ქუჩაში საჭმელს ჭამს. ძაღლებს გაგვატოლეს. ძაღლებს უფრო უკეთესი პირობები აქვს ვიდრე ადამიანებს დღეს. სირცხვილი იყო ქუჩაში ჭამა. სირცხვილი იყო ვინ იკადრებდა ქუჩაში ჭამას. ყველა სახლებში ნაჭამი გამოვდიოდით ქუჩაში დღეს. ყველგან ერთჯერადი საჭმელებია. კი სწამლავენ, კი სპირობენ დედას. კი ვართ ამისანაც უბედურ დღეში, არა ენა, არა მამული, არა სარწმუნოება, არა კაცი, არა კაი კაცი. ყველა თავისკენ მიიქაჩის. მე და ჩემი ნაბადიო და ვინ ოხერი ხარ? რა ოხერი ხარ? რა იცი, რა გიკეთებია შეშობელ ძაღლო, რო კაცო. კი ვართ ამისანა დღეში სამწუხაროდ. კი ვართ სამწუხაროდ ასე, მაგვინია გამარჯობა გეხუტა. კი ვართ სამწუხაროდ ასე დღეში. ესე წახდენილ დროში. 34 წელი ეს უბედურება გვატეხია თავზე. ყველა ჩარჩი ვაჭრებია, ყველა. ყველა დიდი პატარა. ყველა ვაჭარი გახადა კაპიტალმა. ნახევარი პარლამენტი მილიონრები არიან, მაშობელ ძაღლები. მსოფლიო ჩემპიონს რა უნდა პარლამენტში ხალხო? სად პარლამენტი და სად მსოფლიო ჩემპიონი? ასე ძაღლის დღეში ვარ. ასეთ ურწმუნობაში ვარ. სანამდე არ გავერთიანდებით, ჩვენი შვილებია სადადებელი თორე მაგ ჩემპიონების დედაც ვატირე, მე მაგენზე გული არ მიწწყდებოდეს, მაგრამ ამ უზნეო კანონების გამო ვერ იღებენ მაგენი ხმას. იმიტომ რომ ფულზე არიან გაყიდულები და ჩვენი შვილები ჭიბგად მოკრილები დადიან. და მაგ ბოზებს მაგეს სულ არ ადარდებთ, მაგი, იმიტომ რომ გონიერათ რომ რადგანაც მისი შვილი არ იქცევა ასე აცდება ხვედრი. კი არ აცდება, მისი შვილი უარესი იქნება. ვინც ამას ფიქრობს, ჩემი შვილი არ აკეთებს, ასეო იგი მისი შვილის ღირსი არ არის. და ვინც სხვა შვილს, საკუთარ შვილზე ცვლის ანათემა მის მოდგმას, იგი ქართველი არ არის და ქრისტიანი არ არის. ანათემა მის მოდგმას, ვინც შვილებს ერთმანეთში ანსხვავებს, თქვენ ბოზებო, თქვენ შენი შვილი თუ არ არის, მასეთი სხვისი შვილი ხო არის, ჭიბგად მოკრილები დადიან. უპატრონო, ჩვენი ბავშვები, კაცის შვილი არ არის, არაფრის თქმელი. და თქვენ ხართ კაცები, საღამოს რესტორანში ადგილი არ არის, თქვენ ბოზებო, რა გაქეიფებთ. ჩვენი შვილები, ჩვენი დედები გველეშაპები ახატიათ წელზე. კაცები რო აღარ არიან, იმიტომ კაცობენ თვითონ ჩვენი დედები და ჩვენი ქალები. კაცები რო აღარ დარჩით, თქვენ შობელ ძაღლებო. ჭამას მაშინ რო გაგყავთ, რო და კი ავსებულია ლოგინი უცხო ტომელებით. მალე არაბები და პაკისტანელები და ინდუსები მოვლენ თქვენ ცოლებთან და თქვენ შვილებთან. გვიან მოინანიებთ, სიკვდილს ინატრებთ და სიკვდილი არ მოვა თქვენთან. თქვი არ ამზადებო. დიდი შაბათია დღეს, აცხონე უფალო პატრიარქის სული. თქვი არ ამზადებო, ყველა გაყიდულია ფულზე. დიდი ან პატარიანად, მთავრობიანად, კაციანად, ქალიანად. ფულში გასვალენ ყველა მენა, მამული, სარწმუნოება. კაც ვერ ნახავ ქუჩაში წესიერს. წესიერები გადენენ, იმიტომ რომ ბავშვები გაგვიდენენ ქვეყნიდან, ხელფას არ უხდიან ეს სატანები. მარკეტებში, სუპერმარკეტებში თეთრებად ამუშავებენ. დიდხანს ვიქნებით ერთმანეთის ჭამაში. ჩვენ თუ გონიათ უბედურება მოიკლებს, უარესი დაგვემართება. და მადლობა უფალს. ქრისტეს არ ვყიდი დუმილით. თქვენსავით არ ვარ დადუმებული, თქვენ ბოზებო. გამოიღეთ, ჯობია ხმა და ერთს ამოუდგეთ, ერთი მეორეს გვერდში მისახედია, ჩვენი შვილები უპატრონოდ დადიან. ჩვენი ბავშვები უპატრონოდ დადიან, ბიძია. უპატრონო კაცის შვილი არ არის დამრიგებელი. იმისანა კანონებს ღებულობენ, ხმა რო ამოიღო დაგიჭერენ. და მისახედია ყველა, მაგრამ უნდა გავერთიანდეთ და ერთობა გვაკლია და საქამდე ვიქნებით, ასე სანახამდე ვჭამთ ერთმანეთს. რა გაჭმებთ ამდენს თქვენ შობელ ძაღლებო? რა ვერ გაზღა თქვენი მუცელი, თქვენ ბოზებო? ვეღარ უყურებთ ყერები რო აღარ მოგიჩანთ საკუთარი? სარკით რო უნდა დაინახოთ? რა უნდა ჭამოთ ამდენი რა ვერ გაზღა თქვენი დამპალი მუცლები, თქვენ ბოზებო თქვენ? რა ვერ გაზღა თქვენი დამპალი მუცლები? ყერებს ვეღარ ხედავთ, სარკეში გჭირდებათ ჩახედვა უკვე. არ უნდა გეყოთ ღორობა? არ უნდა გეყოთ ღორობა? რამდენი უნდა ჭამოთ, რამდენი უნდა გაძღეთ, თქვენ ბოზებო თქვენ? მადლობა უფას, მეტის ღირსები ვართ, ეტყობა კიდე. მეტის ღირსები. გაყიდული ჩვენი ქვეყანა, ერთ გაღიმებულ ადამიანს ვერ ნახავ, ბიჭო. მახო ამგეს ხორცის არ ჭამა გონია, ვაი თქვენ პატრონს, თქვენ საცოდავებოდათ შეპატრონს კიდე. რომ ამისანა უბედურ დღეში ვერ ვარი ჩვენი ქვეყანა. ჩვენი ყველას ბრალია, მაგი და ჩვენი უბედურების ბრალია, მაგი ყველაფერი. მადლობა უფას ყველაფერისთვის. მეტის ღირსები ვართ, დაანგრია ჩვენმა მამებმა ჩვენი ქვეყანა. საერთო იყო ყველაფერი, ბიჭო. ერთი ჭიქიდან სვამდით, საბჭოთა კავშირი რო იყო და არავინ ავად არ ხვდებოდი. დღეს დიფხვები ააკრენ სახეზე მღვდლებს, პარლამენტარებს, ბოზები, ფულის გული და ტრუსიკები აიკრენ სახეზე. ფულის გული და აიკრენ იფხავები სახეზე, ხალხო. არ გახსოვთ საბჭოთა კავშირში ერთი ჭიქიდან სვამდით, ვინ ხდებოდა ავად? ეშმაკის ოინები ეგი. სიტყვა გაცოცხლებს და სიტყვა მოჰკლავს და მაგ სიტყვით გვატყვილებენ ეს სატანები. და საწყალი ხალხი ადამიანი ცოდვაა. რასაც ჩაზახებ, ასე არ არის ნათქვამი. კი ვართ ამიტომ ამისანა უბედურ დღეში. მადლობა უფას ყველაფერს. ბავშვებს არანაირი განათლება. ყველაფერს ისე ასწავლიან, ან თუ გამოდგა ვიღაცა წესიერი და ჭკვიანი ბავშვი, მიყავთ ქვეყნიდან უცხოეთში. უხარია მშობლებს წავიდა ჩემი შვილი იქ სწავლობს და ტრაბახობს. რა გატრაბახობს, დედი, იმას საქართველო დაკარგა უკვე. იგი საქართველოში საიდან მოვა? სადღაიდან ვაგერა ვითომ გარედან გალამაზებული ჩვენი ქალაქი და შიგით მატლი და ჩლიჩია. შიგით მატლია შესეული ჩვენ ქვეყანაში. მატლი, აგერ რა შუა ქალაქში მაკდონალდსი. ამაში აქანე ვინ საჭმელს ჭამს, იგი მიწას ვერ ებარება. ცოცხლად გვაბალზამირებენ, ხალხო, გაიგეთ, ეგენი არც ერთი საჭმელი არ არის. წელიწადი შეიძლება მათი გაკეთებული ბიგმაგი არ გაფუშტეს. გაიგეთო, რასაც აკეთებენ. ქალები ხდებიან კაცებად, იმიტომ რომ კაცები აღარ დარჩა. შარულები დაიწყენ ქალებმა სიარული. ნაკოლკაზე ადრე ბავშვს კი არა კაცს რო გაეკეთებიან, ნაკოლკა ხელებს დაამტვრევდნენ, იმიტომ რომ დიდი ცოდვა იყო. დიდი ცოდვა ნაკოლკის გაკეთება. დღეს ყველას უკეთებენ, ყველას ქალიდან დაწყებული, ქალების დედას ვატირე, ბავშვები მადარდებს და კაცების დედას ვატირე კიდე. არა, შვილებია სადარდებელი, შვილებია ცოდვა. შვილებია ჩვენი ცოდვა, ამგენის ხელში რაფერ დავტოვოთ ხალხო. შვილებს წაგვიხდენენ. არა ქალიშვილობა, არა პატიოსნობა. ყველაფერი ცუდი. ყველაფერი ცუდის წამოსაწყისია, უკვე 34 წელია. გამსახურდია სტალინი ძულდა. ნუ გონიათ გმირი გამსახურდია თქვენ? კოსტავას ნუ გონიათ გმირი? რა ის დამოუკიდებლები ვართ ჩვენ და მაშინ ვიყავით დამოუკიდებლები? გვიან მიხვდათ ცხონებული გამსახურდია მაგას, გვიან მიხვდათ. კი მიაბარენ. სად არის მაგის სული ღმერთი უტყის, მაგი მე არ მადარდეს, მაგრამ გამსახურდიაც იყო ამის მოწილე ყველაფრის. საბჭოეთი რო დაანგრიე დისიდენტებმა. ჰელსინკში იცი რა ხელი, რაზე აქვთ ხელი მოწერილი მაგენს? არ იცი თქვენ ხო? აქეთ ბოზები. აქეთ ბოზები და ბოზები მალე სახლში მოგივათ ყველას. სახლში მოგივათ მალე ბოზები, გიზიან უკვე ბოზები სახლში. თქვენი შვილიშვილები სახეში გაფუილებენ და ხმას ვერ იღებთ, თქვენ დედლებო თქვენ. ისე ხართ დადუმებულები ფულის გულის და გაყიდეთ ენა, მამული, სარკუნოება. ბავშვებია ცოდვა თორე თქვენზე გული სულ არ მწყდება, გაგზრობიათ სული. შვილები მადარდებს, შვილები. ქართველები, ერი, მამული მადარდებს, თორე თქვენ ცოცხლად დასაწვავები ხართ, იმისანა ბოზები ხართ. სულ გაყიდულები. მადლობა უფალო. ყველაფრისთვის მადლობა ღმერთო. ეტყობა მეტის გიხსები ვიყავ. დახედე, ქალი რას გავს, კაცი რას გავს. დედა მიტოვებული, მამა მიტოვებული. უსამშობლოდ იზრდებიან, სამშობლოს ფასი არ იციან, ენის ფასი არ იციან, მამულის ფასი არ იციან. ჩვენი კაცები საღამოს რესტორნებში ვერ გაძღა მათი მუცელი. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. დიდება უფალს მევოდადებო, მშვიდობიანი დღე მოგმადლე ღმერთო, დიდება უფალს. სალმუნები წავეკითხოთ, ვაკურთხოთ ჩვენი ბედკრული ქვეყანა, ჩვენი ქალაქი. ჩვენ ლოცვა თუ გაგვაერთიანებს, მარტო მეტი არაფერი. პატარა ჩვენი ბავშვები, ბიჭო, პატარა ჩვენი ბავშვები ელექტრონულ სიგარეტებს ეწევიან. გამოდით აგერ მოედანზე, ქალაქში, ბაღში, გამოდით დაგანახეთ. რას ხარ, დადუმებულები, შვილები არ გადარდებთ შვილები? მისახედი არ არის, ვინ მიგვიხედავს? დასავლელი? დასავლელი ხედავს ჩვენ მიწას, ჩვენ ოქროულობას, ჩვენ წიაღისეულს, ჩვენ ზღვას, ჩვენ გზებს, ყველაფერს ხედავენ მაგენი. ჩვენ ქვეყანაში 1/20 არ რჩება სიმდიდრის. ყველაფერი ფულიანების ხელში არის, ყველაფერი, მთელი დედამიწა დაიპყრო ეშმაკმა. ბოლოს ჩვენ წაგვაქცია საბჭოეთი. ყველაზე ქრისტიანები წაგვაჩხუბა რუსები და ქართველები ერთმანეთთან, ბიჭო. დღე ბარეო დადებილებული ლანძღავს რუსების რა აქვს სალანძღავი, ჯერ ქართველია გასალანძღავი. სტალინი იყო პირველი და სტალინს გაუდექით, ბიჭო, ჩვენ ვართ კაცები და კაცობაზე ლაპარაკობენ კიდე აქანე ბარეო. ამისანა უბედურ დღეში ვართ. მადლობა უფალო. ეტყობა მაგის ღირსი ვიყავით. მადლობა ღმერთო. ჩვენი სახელით რო ალამაზებ და ამშვენებ ქვეყანას. მადლობა ამისთვის. მადლობა მზეო სითბოსთვის. სად არის? დიდხანს არ გამოხვიდე კიდე უფალო. იქნება გვალვა დაგვასწა თავზე და ცეცხლი მაგის ღირსები ვართ ჩვენ. ისეთი არამზადები ვართ. ისეთი არაკაცებით არის ავსებული ჩვენი ქვეყანა. უფრო მეტი იწვიმე, ცეცხლი გადმოუშვი უფალო. მადლობა მზეო. მადლობა მთვარეო, მთვარე უნდა იყოს დღე და ღამე. ჩვენ ყველა უღმერთოებთან და კი არის. კი არის მასეთი მთვარე ყველა უღმერთოსთან. ფულზე მიჯაჭვულები რო ვართ, საწყლები. მადლობა ქარო, მადლობა ცეცხლო, მადლობა წყალო, მადლობა დედა მიწა. რომ გამყარდი, ცაში განთავსდი. მადლობა, მადლობა. ნინო, მადლობა დაო ამ ლოცვისთვის. დრო რო გვექნება მერე მთლიანადაც ვიკითხოთ. ეხლა წავიკითხავ პირველ ფსალმუნს. უყურეთ აგერ რა, შეგიძლიათ იტიროთ. რა დღეშია ჩვენი ქვეყანა. გახარებულ სახეს ვერ ნახავ. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოსა. ვინ ყავს მასეთი ჩვენ დღეს მთავრობაში, რომელიც არ მივიდა ზრახვასა უღრმთოსა? მილიონრები არიან მაშობელ ძაღლები, 15 და 20,000-ია ხელფასები ხალხო. და პენსიონერს 300 თუ 500 ლარი აქვს. გაიგე? სანაგვეში დადიან. აქ ერთ ქალს რო უთხარი, დედი, რა წამოდი შვილო. შევჩივილა, ქალ წამოდი შვილო სანაგვესთან დილა ჩემთან წამოდიო განახებო. მე აქა ვარ, ქალაქში ვცხოვრობ. ბაღის კიდეში. წამოდი შვილო განახებ დილას სანაგვესთან. რამდენი ქალები და კაცები და ყოფილი პროფესორები და მეცნიერები იყვნენ. მაგრამ ფულმა ყველა გაასწორა მიწასთან. იმიტომ რომ ჩვენმა მამებმა მიატოვენ უფალი. მიატოვენ უფალი, მოინდომენ კერძო სიმდიდრე, მარტო ღორობაში ყოფნა. და კი არიან ეგერე გადაღორებულები. საკუთარ ყვერებს სარკეში უყურებენ. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. მთელი პარლამენტი, მთელი ეს მოდგმა, ეს გაძაღლებული მერი აგერ რა ლაჩრებით არის ავსებული ქუთაისის მერი. ლაჩრებით ერთობა არა გვაქვს და იმიტომ ღმერთმა გაგვაერთიანოს. და სასჯელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ ჯულსა უფლისასა არც ნება იმისი და ჯულსა მისა ზრახავ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე. დანერგული თანაწარსადინებსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა, ეს იქეთ ესეხება. და ფურცელნი მისი არა დასვივენ და ყოველივე რა ისა ყოს წარემართოს მას. ამინ. უფალო, ყველაფერი კეთილი ამრავლე და ახარე. ახარე ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალი მოდგმა. ღმერთო, აკურთხე ჩვენი ქალაქი, ჩვენი ქვეყანა, ყველაფერი უღმრთოდან, ყველაფერი უზნეოდან აცილე ჩვენი ქვეყანა, უფალო. ჩვენს გვაპატიე ჩვენი შეცოდებანი. შეგვიწყალე, შეგვებედრე, აგე რა გმირები. 9 აპრილის. რისი გმირები არიან თუ იციან თვითონ ოღონ. დაქცევის გმირები არიან, დაქცევის. მადლობა. არა ესრე უღრმთონი, თქვენ გეხებათ უღრმთონებო. არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. თქვენი მტვერიც არ დარჩება. უღმერთოებო, ვისთვის აგროვებთ მილიონებს, მაგ იგითხრათ ქრისტე? დაგავიწყდათ, რომ მივიდა ერთი და უფალო ყველაფერს ვაკეთებო და გაყიდე შენი ყველაფერი და ამომიდექიო და არაო. მასეთი ძაღლიშვილები ხართ თქვენ. ფულს რა შეელევით? ავანტყოფები ხართ, საცოდავებო. ავანტყოფები ხართ, ფული ამჯობიეთ შვილებს და მომავალს თქვენ. ფულია თქვენი უფალი და მაფულში დაიწვევით თქვენ. კედლიდან კედელთან დაიწყებთ სახლში რბენას. სიკვდილს ინატრებთ და არავინ არ მოკლავთ. თქვი არ ამზადებო, იმიტომ რომ უფალი მიატოვეთ. ფული დაიყენეთ პირველად. არა ღმერთი, არა სიყვარული მოყვასისა. ვის უყვარს პარლამენტში მოყვასი, მეტი თქვენი დედა ვატირეთ, თქვენ მაგი არ გიყვარდეთ. სულ წახტენილები ხართ. 15 და 20,000 გაქვთ, ხელფასი და პენსიონერს საჭის ფული არ აქვს. თქვენ ხართ კაცები ბიჭო. და საჭმელი სად არის? ყველაფერი დაწამული და დაშხამული არის. დაბალზამირებული. ცოცხლად გვაბალზამირებთ. თქვენ საცოდავებო და საკუთარ თავსაც მასე იუკეთებთ თორე. ეგეა უბედურება თქვენთანაც რომ მოვა საბოლოოდ. ალესილი მახვილი. გაიგე, ჯერ ყველას წაახთენთ თქვენ და ბოლოს თქვენ წახთენილები რაც ახართ დაგანახებთ უფალი რომ თქვენს გამო მოხდა ეს ყველაფერი და თქვენს ის დააქცევთ ჯოჯოხეთში და იქ იქნებით სამარადისო და წმინდანები დარჩებიან ცაში. იმიტომ რომ არ გაყიდნენ ფულში. ნამუსი, ენა, მამული, სარწმუნოება. ყველა ცოდვაა დაწყებული ბიძინა და ყველა მილიარდელი ხალხო. რა დროის მილიარდი, რა თუნდა ამდენი ფული. ერთი ქარხანა ვერ აუშენებია საწყავს. არ აძლევს ფული მაგის უფლებას. ფული არ აძლევს მაგის უფლებას. გაიგე, ცოდვები არიან. სად არის 100 ქარხანა? სად? ოცნებაში გაგვაზრობენ სულს. გაიგეთ, მაგენი აქეთ ჩვენი საპატრონო არის ხალხის, გაიგეთ. გაიგეთ, ოცნებაში გაგვაზრობენ სულს. გაზრობილი არა გვაქვს. რას გავს ჩვენი ქვეყანა? გაზრობილი არა გვაქვს, მეტი არა. მადლობა უფალო, ამისთვის არა აღძგნენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამე თუ უწყის უფალი გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. ყველაფერი უზნეობა წარწმინდა უფალო ჩვენი საქართველოდან, ჩვენი ქუთაისიდან, ჩვენი იმერეთიდან. ფსალმული მესამე. უფალო, აგე რა, პაკისტანელები და ინდუსები მოვლენ მალე თქვენ შვილებთან. თქვენ ბოზებო. ვისთვის გაყიდეთ მიწა, ვის რა თუნდათ ამისანა ინსტიტუტი. პაკისტანელები უფრო მეტი არის ჩემ ქვეყანაში და ჩემ ქუთაისში. თქვენ დამპლებო, თქვენ ვითომ საქმე გააკეთეთ. საღორია საღორეთ აქციეთ მართლა. და მაგ საღორეში გაგზურება სული თქვენ ყველას. და უკვე გამზრვალი გაქვთ რო იცოდეთ. სანამდე არ გაუდგებით ფულს საცოდავებო. ფსალმული მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი, გვაპატიე ღმერთო და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალნა რქვან სულსა ჩვენსა, არ არ ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მისისა. ნუ ათქმევია უფალო ნურავის ჩვენზე მაგას. შენ სიყვარულში გვატარე, შენ რწმენაში. ხოლო შენ ღმერთო იყავი ჩვენი მწე, დიდება შენ და ასამაღლებელ თავისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღავ ყავ, ისმინე უფალო ჩვენი გვაპატიე ღმერთო. და შეესმა ჩვენი მთიწმინდი. დავწევ, დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი მწე არს ჩვენი. არა შეგვეშინო ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს ჩვენ. აღდე უფალო გვაცხოვნე ღმერთო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ. კბილი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ, უფლისა არ დიდებაი და ერთსა შენსა ზედა არც კურთხევაი შენი. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ჩაუნერგე ჩვენ კაცებს, რომ მაგის გამო ვართ, კაცები რო აღარ დავჭით, იმიტომ ვართ ასე დღეში. ჭამასმაში რო არიან მარტო და მაგაში რო აიტყვილებენ თავს, უფალო ჩაუნერგე ტვინში რო დაღუპის გზას ვადგავართ. შვილებია ჩვენი ცოდვა თორე მაგენს კი არ ვჩივივარ. შვილებს ჩივარ. ა? შვილები რა. ჩვენ თუ არ ვივარგეთ საიდან გამოვლენ, ძამეა? ჩვენ თუ არ ვივარგეთ საიდან გამოვლენ, ძამეა? კაცებად აღარ დავჭით, ვერ უყურებ, წაგვახთინა ფულმა. ჩვენ თუ არ ვივარგეთ, სადღაიდა ვინ ასწავლის შვილებს, კაი მაგი მადარდებს, ზუსტად აი იმიტომ გამოვდივარ. 10 კაცი დავპატიჟე, პაკისტან დავადრე, ივანიშვილი რომ მოვიდა, მაგას დაეცა ოჯახი. ერთმანეთზე უარესი იქნება, ვინც არ გამოვიდეს. ძამია, იმიტომ რომ ეშმაკზე ვართ მიყიდული დიდი ხანი, 34 წელია, საერთო იყო ყველაფერი ვერ შეისვენ ჩვენმა მამებმა. მე-13 ხელფასი, უფასო მკურნალობა, სწავლა, დასვენება, კურორტები. არა, კერძო მოინდომენ ღორებმა. სახლები არ იყო უფასო. რა ყველაფერი არ იყო ძამია? არა, მილიონრებს გახედენ ამერიკას და დასავლეთს. იქანი სატანა დიდი ხანი არის. რაც უბედურობა ჭერს. ჩვენ ძამია, ჩვენ დედამიწას უქენით, განა მარტო ჩვენ მთელ დედამიწას, ძამია. ყველა წავახთინეთ. საბჭოთა კავშირი რა უნდა დაგვემგრია? აწყობილი ჩონგურივით საქმე იყო, მე რა ვიცოდი ბიჭო. რა გააკეთა ზვიადი? კომუნიზმში გვაცხოვრებდა ბიჭო. 64-ში ვიყავით, ძამია, თურმე. თქვენ კიდე ახალგაზრდა. ხო, მე რა ვიცოდი, ძამია. რესტორანი იყო. ძირითადად რომ შესულიყავი ათვალე. მაქერი დაგვაქცია, ჩვენ და მაგან აგვიგრია, გზაკვალი ღმერთი რომ მოხპარე. მერე მოვიდა გამყიდველები თორე, მაშინ პატიოსანი ყავდა. ძამია, გამყიდველები რა სტალინი მოხვდა, მის მერე გამყიდველები მოდიან, გაიგე? ნელა-ნელა გვალპობენ და გვალპობენ და გვაჩათლახებენ და ჩვენი შვილები დღეს ეგეთ ჭიბგადმოკრილები დადიან. გაიგე რა უბედურ დღეში ვარ, გამსახურდიას რაფერ ვაქო. დაგვიქციენ, ქვეყანა დისიდენტი იყო, აცხონოს უფალმა. სტალინი ძულდა. აცხონოს უფალმა. ისიც უნელი იყო. სოდვა იყო საწყალი. ბალიშის ქვეშ ჭამდა ციხეში, ადიალას ქვეშ ჭამდა ციხეში საჭმელსო. არ არის ასე მართალი, თუ არ ითქვას კი ვარ, ღნერში და ნაგავში და კიდე გაგრძელდება იგი ყველაფერი. თავის ბოსცოლს მიხედოსო, ასე ეუბნებოდე. თავის ბოსცოლს მიხედოსო. რომ მოიპოვეს ექსპერტის ჩატარება, იქ არმა გამოიხია, ყველაფერი არ ჩაატაროს. ძამია, იმიტომ რომ ეშმაკია, ბიძინას გულიზა 2012-ში სააკაშვილის წიხლი დავარტყე, ძამია. იმხე მეთქი, თურმე ოცნებაში გაგვაზვრენ სული. ეხლა ხარ მოურევ, თუ უღურებ ხოლმე. კი, ხანდახან უღურებ, კი. გუშინზე გამოაცხადა კაცო. კი არ მინდა რომ ვთქვა, მაგრამ ციხეში 1400 რაღაცა მამაკაცი გაუპატიურეს თურმე. რომლებმაც სასამართლოს მიმართეს. აჰა. და ეს გამოდის კიდე, ეს ჩათლახი კაცი, ეს გოთვერანი, ეს სატანი, ეს სომეხი კაცი, რომელმაც არ ვიცი რა, და კიდე სააკაშვილის ეძახი. რა წეეთ რა 2012-ის შემდეგ დღე ხო არ გასულა მაღაზია ილოცებია კიდე მაგ. ძამია, ჩვენ ძმაო, ჩვენ სანამდი ყველა მთელიერი მარხვაში არ დავდგებით. სანამდი თორე ჩვენ ლოცვის გარდა არაფერი არ გაგვაერთიანებს, ისე ვარ დაქსაქსულები და ისე გვაქვს დედა ნატირები. მარტო ღმერთი თუ გაგვაერთიანებს და ლოცვა და სიყვარული, თორე ყველა ძველი ბიჭია რო გახედო, მასშობელ ძაღლები. ზაბოჟნიკი და პარტოი ყველა წაგდებული აქვს დღეს ენა. არ და რომ ისე ქვეყანა დაღუპავენ, იმიტომ რომ არ არის ასე ქვეყანა იოლისამართი. კი ვართ ამისანა დღეში, იმიტომ ძამია. მადლობა უფალს ყველაფერს. მეტის ღირსები ვართ. ღმერთის წყალობით იქნება გაგვაერთიანოს უფალმა. ფულის სქემას რო ხალხი გაიგებს, იმას შენ გადააგე. ცოდვაა ძამია, უნდა რაღაცა უნდა მოიძებნოს გამოსავალი, თორე აგი სიკვდილის გზას ვადგავართ. ვინც სათავეშია ბატონო, არავინ არ ერის კაცი, უნდა ძამია, ერის კაცი სათავე ხალხი უნდა გამოვიღვიძოთ, ძამია, ჩვენ უბრალოება. მაგენი ჩვენი გასაშველები არიან, კიდე მაშობელ ძაღლები. მაგენი კიდე ჩვენი საშველები უტრაგო ყარაჩოღლები არიან, ძამია. მაგენს ერთობა არ აქვს, მაგენის ერთობა ფულია, ძამია. ფული აერთიანებს, მაგას და ფული სიკვდილია. ისევ ქვეყანა და ერი თუ გამოფხიზდება და დაუდგებით ერთმანეთს გვერდში თორე. მაგენი რას გვიშველიან? ყველა კანონებს მზაკრულად იღებენ, დამპლურად, რომ მოგვატყილონ. რო შეეძლო, კანონი მიიღეს, პასუხისმგებლობა ორივეს. გაძრობია სული, სულ წყევლი, მაგენს და კიდე დავწყევლი, გაძრობია სული ყველა უღმერთო ხალხს. ყველა ციხეში ერთხელ კი არ ვყავდი, სიმართლის გულისა, მაგ დამპლებს მაგენს. მადლობა უფალს ყველაფრის. ფსალმუნი მეექვსე ვთქვათ. უფალო, ნუ გულის წრომითა შენითა გვამხელ ჩვენ, ნუცა რისხვითა შენითა გვწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, განკურნე ღმერთო, რამე თუ შეგვიწუნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის, მოიქეს უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისასა, რამე თუ არ არის ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხე შინა ვინ აღიარო შენ, დავშვერით სულთქუმითა ჩვენითა, დაუბანოთ მარადღამე ცხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავალთოთ, განრისხა გულისწყრომითა თვალი ჩვენი, განკვრთით ჩვენ ყოველითა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უჟილოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, ხვენოდენ და შეძრწუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენნი. მართლუგუ ნისე და ხვენოდენ ფრიადამს თუარ. ამინ. კალაძე ბიჭო, კალაძე მასაცოდავი. ფეხბურთში რო შემიყვანენ, მესამე დღეს შეცდომით ჩემ კარებში გავიტანე ბურთი. შეცდომით და აღარ მივსურვარ სირცხვილიდან. ამან სამჯერ გაიტანა, გონია თუ ორჯერ ჩვენ კარებში ბურთი. გაიგე და ქალაქის მერი გახადა სატანა. აკაპკლავის რო აიკაპიცებს გველეშაპები ახატია მასაცოდა. ცოდვა შვილებს ღუპავს. იმიტომ რომ ეგი ჯოჯოხეთის გზა არა, რასაც მაგი აკეთებს თვითონ. შვილები არ ებრალებათ, ხალხო ცოდვები არიან. გაიგეთ რას ვამბობ? პატარა ბავშვი ვიყავი, სკოლის მოსწავლე ვიყავი, ჩემ კარებში შეცდომით გავიტანე. გოლი და დავანებე სპორტს თავი, შემცხვა. ამან სოფლიო უყურებდა თავის კარებში ორჯერ გაიტანა თუ სამჯერ გოლი ხალხო. და კიდე გააგზელა. გაიგეთ ხალხო, ყველაფერს აკეთებიებს სატანა ბოზობას და ჩათლახობას. ყველაფერს გაიგეთ. ყველაფერ ბოზობას და ჩათლახობას აკეთებიებს სატანა, გაიგეთ, ცოდვები არიან. განა მებრალებიან, მაგრამ ჩვენ თუ არ გავერთიანდით, თუ არა მოუდექით ერთმანეთს, მაგენი საშველები არიან ყველა. მაგენი საშველები არიან ყველა. ცოდვები არიან. ვთქვათ ფსალმუნი კიდე ერთ. ღმერთო, ფსალმუნი მე-12. ვიდრემდის უფალო დაგვივიწყებ სრულიად. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან. ვიდრე ვისთვის დავიხსნეს ძრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღდებოდის მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმე ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო, განანათლე თვალნი ჩვენი, ნუ უკუ დავიძინო სიკვდით, ნუ სადაც თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიზრა, ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ ღმერთო. იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფილსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახლსა შენსა ღმრთისასა მარადჟამს ღმერთო დიდება უფალო შენ სახელს და მადლობა ყველაფრისთვის. ხალხო, ხშირად ვერ გამოვდივარ, მამა მყავს ცოტა უძლურად და ვერ გამოვდივარ. ღმერთმა გაგვაერთიანოს, გაერთობის დრო არის. უანგაროთ, ოღონდ უანგაროთ. კაცებო მოგიწოდეთ მართვისკენ წვერი ატარეთ და თუ იძახით რომ მაყრის სახეზეო ეშმაკი გაყრით სახეზე და ჯობია ეშმაკი განდენო, წვერს კი ნუ იცილეთ. ჩვენი მამები თავს იკლავდნენ წვერის გულისა და თქვენ თქვენი თავს თვითონდებთ. ხმალში საცოდავებო. ჯობია ისმა გიგადენეთ მატლები სახეზე რო გამოგდით, ვიდრე წვერს იპარსავთ საცოდავებო. თქვათ 10 მცნება. მე ვარ ღმერთი შენი და რა იყვენ შენ და ღმერთი ჩვენსა გარეშე. მეორე მცნება. არ ახმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი რაოდენი არც ცათა შინაზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არც წყალთა შინა ქვეშე ქვეყანას არა თაყვანისცე მათ, არა მსახურებდე მათ. მესამე არა მოიღო სახელი უფლისა ღმრთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ იგი. 6 დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არც უფლისა ღვთისა შენისა. პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგზელ იყო ქვეყანასა ზედა. ამინ. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა წამებითა ცრუითა, არა იბოზო, არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა, არა გული გითქუმიდეს. ბოდიშით მემოდადებო, მშვიდობიანი დღე მოგმადლე, უფალო გვიკურთხე ქალაქი, ჩვენი ქუთაისი, ჩვენი იმერეთი, მერე მთელი ჩვენი საქართველო, ჩვენი შვილები, ბავშვები გადაგვირჩინე, მართალ გზაზე გვიტარე ჩვენი პაწაწინები, ჩვენი ანგელოზები, ჩვენი ბიჭუნები, გოგონები, ყველა მშვიდობა მიესი, სიყვარული, შიში, ენა, მამული სიყვარული რო გქონდეთ, განათლება, მართალი, წმენა, ყველაფერი დიადი, ნეტარი მიეცი უფალო. ღვთისმშობელი იყოს ჩვენი მფარველი. მარიამი უფალო. მადლობა ბატონო ლევან ამისთვის. აბა დროებით მემოდადებო. მშვიდობიანი დღე მოგმადლე ღმერთო. დროებით.